შეგვიძლია თქვა, სწორედ ეს იყოს მიმართული იქით, რომ აი ნამდვილად რუსეთი ცდილობს ოდკპ-სკენ შემოტრიალებას სომხეთის. პუტინის ჩასვლა ზუსტად ამაზე თქვა მოწმობდა, ჩვენისთვის პაშინიანს ცალკეც დაელაპარაკა. ერთი მთავარი ფაქტორი ის იყო, რომ პუტინს უნდა დაემტკიცებინა სომხეთისთვის მისი თქვა ერთგულება და მოსავალობა, რომ დაეცვა სომხეთის ინტერესები, ხოლო მეორე კი უნდა შეენარჩუნებინა ოდკპ-ის სიცოცხლისუნარიანობა. და სიცოცხლისუნარიანობის შენარჩუნება ოდკპ-ის შეუძლებელია სომხეთის გარეშე. ანუ ავტომატურად ჩანს, რომ ეს უდეც აი უნდა კვლავ ამ ორგანიზაციის მან დაანახოს აუცილებლობა და საჭიროება და დაანახოს ის, რომ თუ ის გავა ამ ორგანიზაციიდან, ის უფრო დაუცველი იქნება და მის უსაფრთხოებას შეექმნება საკმაოდ დიდი პრობლემები. პოლიტიკა თუ გადავხედავ, საკმაოდ რთული პროცესი არის და ანუ ესეც შეიძლება ითქვას ედგვარად აქეთკენ არის მიმართული და დღეისათვის ის პროცესი, რომელიც ვითარდება, შეიძლება კიდევ ერთხელ აღვნიშნოთ, სამწუხარო არის გარკვეული დაძაბულობების არსებობა. უახლოს მომავალში დარწმუნებული ვარ, საშუალო თანამეგობრობის ჩართულობით მოხდება დარეგულირება აღნიშნული გარკვეული კრიზისების.